ჩვენ ქვეყანაში არსებობს ტრადიცია, რომელიც ცხოველთა დამცველ საერთაშორისო ორგანიზაციებს დარწმუნებული ვარ არ მოეწონებათ. ცხვრის რიტუალურ დაკვლას გულისხმობ. ძველი ტრადიციაა წარმართობის დროინდელი და სხვა რიტუალებისგან განსხვავებით დღემდე პრაქტიკულად უცვლელად შემონახული. Როგორც წესი, მსგავსი მსხვერპლშეწირვა განსაკუთრებით იღბლიანი შემთხვევების აღსანიშნავად ხდება. ავარიაში ცოცხალი გადარჩი, ცხვარი უნდა დაკლა. ბრმანაწლავი ამოკვეთეს, მაინც ცხვარი უნდა დაკლა. ინსტიტუტში ჩააბარი, ისევ ცხვარი უნდა დაკლა. გარდა ამისა, არსებობს რამდენიმე რელიგიური დღესასწაული, რომელიც ცხვრის ხაშლამის, მწვადის და ჩაქაფულის გარეშე დღესასწაულადაც არ აღიქმება. აღდგომა, მარიამობა. მთიან რაიონებში ცხვრის დაკვის ტრადიცია ბევრად უფრო ძლიერია, ვიდრე ბარში. კანონად არ საწერია, მაგრამ თითოეული ოჯახი თავს მომავალი თვლის ასეთი რანგის დღესასწაულზე ღმერთს საკურთხი შესწიროს. ყველაზე გაჭირვებული ოჯახის კი უკანასკნელს გაიღებს, რომ თავი არ შეირცხვინოს. უკიდურეს შემთხვევაში მეზობლები დაეხმარებიან. საკუთარი თვალით მინახავს, როგორ ურიგებ და გერგეთის ერთ-ერთი მცხოვრები თავის ნაკლებად იღბლიან თანასოფლელებს ცხვარს. დღეს მარიამობაა, ყველა ოჯახში უნდა დაიკლოსო. ერთი ასეთი ქველმოქმედი გასულ აღდგომაზეც გამოჩნდა, ამჯერად ბარში. რუსთავის საკრებულოს წევრი, ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან თამაზ გველუკაშვილი. რუსთავი დიდი ქალაქია, გველუკაშვილს ყველა თანამოქალაქის დასაჩუქრება გაუჭირდებოდა. ამიტომ სხვა მეთოდი აირჩია, ერთი ცხვარი ერთ კორპუსზე. ზედა 20 ლიტრიანი ღვინო, მორალური კომპენსაციისთვის. ზოგიერთი წყარო 15 ლიტრს ასახელებს, მაგრამ ალბათ უფრო 20-იანი იყო. არ გავს გველუკაშვილი იმ ადამიანს ნაკლ ბოსას, რომ გაუგზავნის ვინმეს. მეზობლების დახმარება ღვთისმიერი საქმეა. ღმერთის თვალში ცხვრის დაკვლაზე მეტადაც კი ფასობს, ამიტომ იმედია ჩემი გერგეთელი ნაცნობი ცხონდება. გველუკაშვილსაც იგივეს უსურვებ, მაგრამ ჯერ მიწიერი ამბები აქვს მოსაგვარებელი. ცოდვილ დედამიწაზე კი დეპუტატს, თუნდაც რუსთავის საკრებულოში მეზობლებისა და თანამოქალაქეების ნაცვლად ამორჩეველი ყავს. მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ კანონის მიხედვით კი პარტიას ეგრძალება კანდიდატის წარმომადგენლის ან სხვა პირის მეშვეობით პირდაპირ ან არაპირდაპირ საქართველოს მოქალაქისთვის ფულადი სახსრების, საჩუქრებისა და სხვა მატერიალურ ან არამატერიალურ ფასეულობათა გადაცემა. ცხრებზე კანონში არაფერი წერია. ისე აჯობებდა ცალკე პუნქტად შეეყვანათ, ისედაც ბევრი მიზეზი თქვავთ. არჩევნები სულ ზედმეტია. ეს ისე მცირე რეპლიკის სახით, რაც შეეხება ბატონი გველუკაშვილის ქველმოქმედების სამართლებრივ ასპექტებს. მატრიცის მომდევნო რუბრიკაში საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი ეკა გიგაური. ეგა საგამოჩვიდობის რა დააშავა ამ კაცმა ბოლოს და ბოლოს მეზობლებს მოუკითხა ცხვარი აღდგომაზე. თქვენ კიდე ერთი ამბავი ატეხეთ. როგორც თქვენ აღნიშნეთ, ეს სალსახად იყო კანონის დარღვევა და ზუსტად ამიტომ ჩვენ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო მივმართეთ პროკურატურას და კონტროლის პალატას, რომ გამოიძიოს ეს ფაქტები. იმ შემთხვევაში, თუ კი ეს საჩუქრები დაფინანსებული იყო სახელმწიფო ბიუჯეტიდან, მაშინ სალსახად ადგილი აქვს ადმინისტრაციული რესურსის ბოროტად გამოყენებას და ეს არის დასჯადი. თუ კი ეს საჩუქრები დაფინანსდა ნაციონალური მოძრაობის ბიუჯეტიდან, მათი ბიუჯეტიდან, ამ შემთხვევაში ეს არის ამომრჩევლის მოსყიდვა და ამ შემთხვევაში ესეც არის დასჯადი, მაგრამ ამ შემთხვევაში დაიჯება არა მარტო თვითონ ეს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი, არამედ ის ადამიანი, რომელმაც მიიღო ეს საჩუქარი, რადგანაც გასული წლის დეკემბერში მიღებული ცვლილებებით და თუ თავის ჯიბიდან უბრალოდ აიღო და იყიდა თავის სადეპუტატო ხელფასიდან, მაშინ ნუ აქ არის საუბარი ზუსტად პოლიტიკური პარტიის მხრიდან ამომრჩევლის მოსყიდვაზე. ანუ აკრძალული არის, რომ პოლიტიკურმა პარტიამ დაურიგოს საჩუქრები გარდა პასტებისა და კამისტრებისა და სხვადასხვა ესეთი მცირე საჩუქრებისა. ეს არის ყველაფერი აკრძალული და კიდევ ერთხელ ვიტყოდი, რომ ასევე უნდა დაისაჯოს ის ადამიანი, რომელმაც მიიღო ეს საჩუქარი და ბოლო ცვლილებების მიხედვით 3 წლი თავისუფლების აღკვეთა არის გათვალისწინებული იმ ადამიანებისთვის, რომლებმაც მოითხოვეს ან მიიღეს საჩუქარი. პირდაპირ შეგვიძლია რუსთავი მოუღობოთ, ესე იგი მართულ ხლართით და ყველა უსებ დავაპატიმროთ. Ну, ეს ცოტა აბსურდული ცვლილებები იყო კანონში. თქვენ იცით, რომ ჩვენი ორგანიზაცია და რიგი არასამთავრობო ორგანიზაციებისა ჩვენ ჩავერთეთ ძალიან აქტიურ კამპანიაში, ეს შენ გეხება და ვითხოვდით ამ კანონის შეცვლას. ეს კანონი ფაქტობრივად შეიცვლება ნაწილობრივ. ჩვენ ველოდებით მესამე მოსმენას პარლამენტში, თუმცა მიღებისთვის ამომრჩეველი მაინც დაიჯება. რაც შეეხება პოლიტიკურ პარტიას, იმას აქვს თუ არა მას უფლება მოისყიდოს ამომრჩეველი, ეს არის დასჯადი და ეს ყოველთვის იყო დასჯადი. თქვენ ვებგვერდზე მე ვნახე მსგავსი ქმედებების საკმაოდ გრძელი ჩამონათვალი, ახლა ამის ჩამოთვლა, ამის წაკითხვა ძალიან დიდ დროს წაიღებს. დაახლოებით 20-25 შემთხვევაა, თუ არ ვცდები. თქვენ ალბათ ყველაზე მიმართეთ პროკურატურას. რა რეაგირება აქვს პროკურატურას თქვენს მიმართულებებზე?
სამწუხაროდ მინდა ვთქვა, რომ ადეკვატური რეაგირება არ არის შესაბამისი ორგანოების მხრიდან და ეს არის მართლაც სამწუხარო, იმიტომ რომ ვფიქრობთ, რომ იმისთვის, რომ ხელისუფლებამ დაამტკიცოს ის, რომ მათ მართლაც უნდათ კონკურენტული გარემო ქონდეთ წინა საარჩევნო, ამისთვის მათ აი ესეთი ფაქტები უნდა გამოიძიონ და შესაბამისი პირების პასუხისგებლობა უნდა დააყენონ. სხვადასხვა შემთხვევაში, როგორც არ უნდა გააკეთონ მათ დეკლარირება იმისა, რომ მათ უნდათ ნამდვილად თავისუფალი საარჩევნო გარემო, დამამტკიცებელი საბუთი ამისა არ გვექნება. პრინციპში ჩვენ ნახეთ, როდესაც კონტროლის პალატა ძალიან კაცრი იყო, თქვათ, პოლიტიკური ძალების მიმართ და მათ უთვლიდა რაღაცებს, რაში დაიხარჯა ფული, ჯარიმებიც გამოიწერა, გაათმაგებული რაოდენობა და ასე შემდეგ. ხა, ძნელია, როდესაც მეცხრეებზე მუშაობ, ძნელია ამაზე საუბარი, იმიტომ რომ ეგრევე მიკერძოებულობაში გეთვლება, მაგრამ რეალურად ხა მიკერძოებულები ვართ ამ შემთხვევაში, როდესაც ვამბობთ, რომ აი ერთი პოლიტიკური ძალა დაჯარიმდა მეორე პოლიტიკური ძალისთვის, ეს კანონი თითქოს არ მოქმედებს. თუ ესეა, თქვენი თვალით როგორია? ჩვენ ვფიქრობთ, რომ მართლაც შერჩევითი სამართლის ფაქტებს აქვს ადგილი და ვფიქრობთ, რომ აქ ახლა მინდა ვთქვა ესეთი რაღაცა, რომ აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ კონტროლის პალატას აქვს თუ არა უფლება, რომ გამოიკვლიოს რამდენად სწორედ ასახა პოლიტიკურმა მოძრაობამ ან პარტიამ ხარჯვასთან დაკავშირებული ინფორმაცია თავიანთ ანგარიშებზე. ანუ ამაზე არ არის საუბარი, საუბარი იმაზე არის, რომ როგორ რა ფორმით ახორციელებენ ესენი ამას, ანუ და იმაზე, რომ ეს არ უნდა იყოს მხოლოდ და მხოლოდ ოპოზიციური პარტიების მიმართული და არა ხელისუფლების მიმართ. ახლა ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ბევრმა საერთაშორისო ორგანიზაციამ თავის დროზე დააფიქსირა ერთი რამ, რომ სამწუხაროდ საქართველოში მართულ პარტიასა და ხელისუფლებას შორის ზღვარი ფაქტიურად არ არსებობს და აი ამ გარემოებებში აუცილებელი არის, რომ გამოძიებული იქნას ყველა ის ფაქტი, რომელიც არის დაკავშირებული ბიუჯეტის ხარჯვასთან, ერთი პოლიტიკური პარტიის და ამ შემთხვევაში მართველი გუნდის კონკრეტული პოლიტიკური მიზნების მიღწევისთვის. ვინ უნდა გამოიძიოს ეს? ესეც აი შედვარ, სერიოზული ხალი ხარ, დიდი ორგანიზაციის აღმასრულებელი დირექტორი და რაღაც ისეთ რაღაცებს ავსაბრ, სადა გულობ ყველოთ. ვინ უნდა გამოიძიოს ეს ყველაფერი? Ну, ახლა ჩვენი კანონმდებლობით არის განსაზღვრული, ხო, უწყებები იგივე прокуратураც და კონტროლის პალატაც და ძალიან ბევრი სამსახური, ხო? ну, სხვა გზა არ გვაქვს, უნდა მოუწოდოთ მათ, რომ ეს ყველაფერი გააკეთონ. იმედი? Ну, იმედი ცოცხლობს. კარგი, სხვა საკითხებზეც გადავიდეთ. იგივე თქვენს მიერ მოწოდებულ მასალებზე მინდა ველაპარაკო. მაგალითად, 1000 ლარიანი ხეები ბარათაშვილის გამზირზე. დიახ. ამ შემთხვევაში აქ არის საუბარი იმაზე, რომ მერიამ, როდესაც მან ჩაატარა ეს ტენდერი, შეისყიდა ხეები 1000 ლარად და სხვა დროს, როდესაც ჩაატარა იგივე სახის ტენდერი, ეს ხეები ღირდა დაახლოებით 30 ლარი. აქ ამაზე არის საუბარი და ჩვენ ყოველთვის ვამბობთ იმას, რომ ის, რომ ჩვენ გვაქვს გამარტივებული ტენდერი და ელექტრონული ტენდერი და ერთის მხრივ ეს არის გამჭვირვალე პროცედურა, ამასთან დაკავშირებით არანაირი პრეტენზია არ გვაქვს, მაგრამ როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ ამ ტენდერში მონაწილეობს მხოლოდ ერთი კომპანია და შემდეგ ის თვითონ ამ ადმინისტრაციული ორგანოს მხრიდან მოთხოვნები ამ ტენდერში არის რაღაც ძალიან სპეციფიკური და ზუსტად აი ამ სპეციფიკურ მოთხოვნებს აკმაყოფილებს ეს ერთი კონკრეტული კომპანია და იგი, ანუ ეს კომპანია ყიდის აი ამ პროდუქტს რაღაც კონკრეტული ფასით, ანუ ჩვენ ვიცით, რომ როდესაც მონაწილეობს კომპანია ტენდერში, შეიძლება უფრო ნაკლები ფასი, მაგრამ როდესაც სავარაუდო ფასი ემთხვევა ამ კომპანიის მიერ შემოთავაზებული ფასი, აქ უკვე ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი ჩდება და ამასთან დაკავშირებით ჩვენ საუბრობდით კიდევაც. ამასთან დაკავშირებით თქვენ მიმართეთ პროკურატურას და რა ხდება ახლა? Ну, велодебит пасухс. Карги, მაინტერესებს ასევე ქუთაისის პარლამენტის შენობასთან დაკავშირებით. რამდენიც ვიცი, ამ შემთხვევაში ვერც კი მიიღეთ, ხო, ხარშთა რიცხვა, ანუ თქვათ, რა ღირდა აგური, რა ღირდა цементи рагир და სხვადასხვა მასალა, ესეთი ხარშთაღრიც ხო არც არსებობს. იცით, ჩვენ ამაზე არ მუშაობდით, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია მუშაობდა, ჩვენი პარტნიორი ორგანიზაცია. კონკრეტულად ვერ ვისაუბრებს უბრალოდ აი ამ ფაქტზე, თუმცა ზოგადად ძალიან დიდი პრობლემას ვაწყდებით ხოლმე, როდესაც ვთხოვთ სხვადასხვა ადმინისტრაციულ ორგანოებს ინფორმაციას აი ესეთი ტიპის პროექტებთან დაკავშირებით. ძალიან დიდი პრობლემა არის და ძალიან ძნელია ჩვენთვის ესეთი ტიპის ინფორმაცია გამოვითხოვოთ.
ჩვენ მაგალითად აი სულ ბოლო პერიოდში რა შემთხვევაც ჰქონდა, ჩვენ გამოვითხოვეთ, ეს მშენებლობა არ არის, მაგრამ უკვე ინვესტორთან ურთიერთობას, ინვესტორთან დაკავშირებულ ფაქტებს ეხება. ჩვენ ვიცით, რომ იგივე სასტუმრო ჰაიატის მშენებლობა მიმდინარეობს უკვე რამდენიმე წელი არის თბილისში, იგივე კემპისკი და რიგია ესეთი პროექტები არის, თუმცა იქ როგორც ჩანს ინვესტორს გადასცეს ეს შენობები, მაგრამ არავინ არ ახორციელებს მონიტორინგს, რამდენად ასრულებს ინვესტორი თავის მოვალეობას და ამასთან დაკავშირებით ჩვენ ვთხოვეთ ეკონომიკის სამინისტროს, რომ მოეწოდებინათ მათ ჩვენთვის ინფორმაცია, მათ არ მოგვაწოდეს, ამის შემდეგ ვიჩივლეთ სასამართლოში და ეს პროცესი წავაგეთ. და ნუ ჩვენ სხვა გზა არ გვაქვს გარდა იმისა, რომ ეს ყველაფერი დავაფიქსიროთ ხოლმე და ვისაუბროთ ყველასთან, ქართულ საზოგადოებასთან, ასევე უცხოელებთან, საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა, მაგრამ იცით რა არის, ჩვენ გვინდა გავაკეთოთ ესეთი რამ, იყო ესეთი იდეა, საუბრობთ ამ ბოლო ხანებში, რომ გამოვითხოვოთ ანალოგიური ინფორმაცია. ხა თქვენი საუბრის მერე რაღაც ეჭვებარება, რომ ამას რაიმე აზრი აქვს, იმიტომ რომ მართლაც იმ 1000 ლარიანმა ხეებმა გვიბიძგა, არ დაგიმალავთ, რომ ნახოთ საერთოდ ზოგადად რა ჯდება ეს ყველაფერი, თქვა, ანუ ზოგიერთი გვირაბების მშენებლობა, თქვა. ჩვენ ვიცით მთლიანი ბიუჯეტი, ხო, ვიცით, რომ თქვა ესტაკადა, რომელიც აშენდა გმირთა მოედანზე, დაჯდა დაახლოებით 90 მილიონი ლარი, ასეთი რიცხვი იყო ყოველ შემთხვევაში, მაგრამ თქვა გაწერილი ეს პუნქტებად, თქვა რა, თუნდაც რა ხელფასები იყო გადახდილი, თქვა, მომუშავე ხალხისთვის, რა ღირდა კონკრეტული მასალა, თქვა, რა რისი შედარება შეიძლება, იმიტომ რომ ხა ძნელია რაღაცა შეადარო, რა ღირს ხიდი, იმიტომ რომ ხიდების ფასების შედარება რთულია. მაგრამ ტომრებში ჩაყრილი ცემენტის ფასის შედარება ერთმანეთისთვის ბევრად უფრო ადგილია. გვირჩევთ, რომ არც მიმართოთ ამას. არა, მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოში უფრო მეტად განვითარდეს საგამოძიებო ჟურნალისტიკა. ეს არის მართლა ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ვცდილობთ ხოლმე სხვადასხვა მიმართულებებით ვიმუშაოთ და უფრო ზედმიწევნით შევისწავლოთ სხვადასხვა ფაქტები, მაგრამ ძალიან დაგვეხმარებოდა ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციებს, ჟურნალისტები, რომლებიც აი მართლაც შეაგროვებდნენ ინფორმაციას და გამოიძიებდნენ სხვადასხვა ფაქტებს. მე ვფიქრობ, რომ ესეთი ფაქტი ძალიან ბევრი შეიძლება იყოს და საზოგადოებამ უნდა იცოდეს ამის შესახებ. ძალიან დიდი მადლობა. ესე იგი, თქვენ ფაქტურად დავკვირდით, რომ ინფორმაცია არ მოგვაკლდება და ასეთი შემთხვევები ბევრი გვექნება წინ, თუმცა არჩევნები მოდის, დარწმუნებული ვარ, მართლაც ესე იქნება. ეკა გიგაურის გამჭვირვალე საერთაშორისო გამჭვირვალეობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი. ეს იყო დღევანდელი მატრიცის ბოლო ელემენტი, როგორც ყოველთვის სულ ბოლო შეგახსენებთ ჩვენი ელექტრონული ფოსტის მისამართს და შეგახსენებთ იმასაც, რომ მეცხრე არხის ეთერის მოსმენა შესაძლებელია რადიო უცნობზე FM 98. შევხვდებით ერთმანეთს ორშაბათს 10 საათზე მეცხრე არხზე. ნახვამდის.